მოგესალმებით, დღეს ხუთშაბათია, ეთერშია გადაცემა ექიმი გვირჩევს, მე კი მისი წამყვანი ნუკა სტეფნაძე ვარ. დღეოდენ ჩვენს გადაცემაში ვისაუბრებთ ფარისებრი ჯირკვლის კიბოს შესახებ, ზოგადად რა არის მისი გამომწვევი მიზეზი, როგორ ხდება დიაგნოსტიკა, შემდგომ მკურნალობა და როდის უნდა მივმართოთ ექიმს. ამ და სხვა კითხვებს ჩვენს ეთერში უპასუხებს ექიმი ენდოკრინოლოგი თამარ ჩადუნელი. მოგესალმებით თამარ, მადლობას გიხდით გადაცემაში მობრძანებისთვის. მოგესალმებით, პირიქით, მადლობა თქვენ. თავდაპირველად თამა რომ შევეხო და ვისაუბროთ, რა არის ზოგადად ეს ფარისებრი ჯირკვლის კიბო და რამდენად გავრცელებული პრობლემა არის ზოგადად ჩვენთან საქართველოში და მსოფლიოშიც. დიახ, ეს ძალიან აქტუალური თემაა და ძალიან კარგია, რომ ამ თემაზე გადაწყვიტეთ დღეს საუბარი, იმიტომ რომ სამწუხაროდ საკმაოდ ხშირია ფარისებრი ჯირკვლის სიმსივნეების გავრცელება და შესაბამისად ძალიან ბევრი ადამიანი ამას ძალიან განიცდის, იმაზე მეტად განიცდის, ვიდრე ეს სანერვიულოა, იმიტომ რომ როცა გაიგებენ, რომ აქვთ სიმსივნის დიაგნოზი, ეს იწვევს გამოხატულ სტრესულ ფონს და შესაბამისად უფრო მეტად არის ხოლმე სტრესული ფონი გამოხატული. რეალურად ფარისებრი ჯირკვლის სიმსივნეების მართვა საბედნიერო ძალიან კარგად არის შესაძლებელი, თუმცა გააჩნია რომელი ტიპის სიმსივნეზე გვაქვს ჩვენ საუბარი. საკმაოდ ხშირია ფარისებრი ჯირკვლის სიმსივნე ენდოკრინული სისტემის სიმსივნეებს შორის არის პირველ ადგილზე, ყველაზე ხშირად ენდოკრინოლოგებს გვხვდება ფარისებრი ჯირკვლის სიმსივნე და ზოგადად სტატისტიკური მონაცემების გაზრდა იმანაც გამოიწვია, რომ გაუმჯობესდა დიაგნოსტიკის მეთოდები, გაუმჯობესდა ულტრაბგერითი გამოკვლევა, უფრო კარგი აპარატურა უფრო ადრეულ ეტაპზე გვაძლევს საშუალებას, რომ შევაფასოთ კვანძის მდგომარეობა და ეჭვი შევიტანოთ ხომ არ არის აქ ფარისებრი ჯირკვლის სიმსივნე. შესაბამისად უფრო გაადვილებულია და პატარა ზომის დონეზე ცხდება უკვე სიმსივნის დიაგნოსტირება. აი, ტიპებთან დაკავშირებით თქვენ ახსენეთ, ანუ რამდენი ტიპის არსებობს? დიახ, რამდენიმე სახის ფარისებრი ჯირკვლის სიმსივნე არსებობს. ძირითადად დაახლოებით 85%-ში გვხვდება ფარისებრი ჯირკვლის პაპილარული კარცინომა, პაპილარული ცერი. ასევე ხშირი არის დაახლოებით 12%-ში გვხვდება ფარისებრი ჯირკვლის ფოლიკულური კარცინომა და შედარებით იშვიათად გვხვდება ანაპლასტიური და მედულარული კარცინომა. მედულარული და ანაპლასტიური არც თუ ისე კარგი პროგნოზით ხასიათდება, საკმაოდ საყურადღებო დიაგნოზია და რთულად მიმდინარეობს, ხოლო პაპილარული კარცინომა, რაც როგორც გითხარით, არის ძალიან ხშირი და ძირითად შემთხვევაში ვავლენ პაპილარულს ან ფოლიკულურს, ეს საბედნიეროდ ძალიან კარგად ექვემდებარება მკურნალობას. პრაქტიკულად გამოჯანმრთელებით მთავრდება პაციენტის მდგომარეობა ოპერაციული მკურნალობის შემდეგ. პაპილარული კარცინომა ნამდვილად არ არის ის დიაგნოზი, რის გამოც შეიძლება სასოწარკვეთილებაში ჩავარდეს ადამიანი. როდესაც დროულად ხდება დაავადების აღმოჩენა, შესაბამისად არსებობს ის საშუალებები, მკურნალობის მეთოდები, რითიც ვკურნალობთ ამას. თვითონ ბოდიში თან ყოველთვის საჭიროება არის იმის, რომ თქვა ოპერაცია ჩატარდეს? კარგი კითხვა, ზუსტად ეს მინდოდა მეთქვა. თვითონ ფარისებრი ჯირკვლის პაპილარული კარცინომა გააჩნია რა ზომის არის სიმსივნური წარმონაქმნი. არის მიკროკარცინომები, ანუ როდესაც მცირე ზომის არის სიმსივნე, რამდენიმე მილიმეტრი, 3 მილიმეტრი, 4, ანუ 1 სანტიმეტრზე ნაკლები, როდესაც არის სიმსივნის ზომა, ეს არის მიკროკარცინომა და 1 სანტიმეტრზე მეტი ზომის შემთხვევაში არის მაკროკარცინომა. თუმცა მხოლოდ კვანძის ზომა არ წყვიტავს ოპერაციულ მასშტაბს და მკურნალობის მეთოდს. ასევე, როდესაც დგინდება ფარისებრი ჯირკვლის სიმსივნე, ფარისებრი ჯირკვლის კვანძი, როდესაც არის სიმსივნური, ხო? მნიშვნელოვანია შევაფასოთ კისრის ლიმფური კვანძების მდგომარეობა. თუ კისრის ლიმფური კვანძების ექოსკოპიით, ულტრაბგერითი კვლევით ეჭვი მიიტანება ან დადასტურდება, რომ რომელიმე ლიმფურ კვანძში არის მეტასტაზური დაზიანება, ამ შემთხვევაში, რა თქმა უნდა, მკურნალობის მეთოდი არის ქირურგიული მკურნალობა, ოპერაციული მკურნალობა, რომ მოხდეს როგორც ფარისებრი ჯირკვლის, ასევე კისრის რეგიონის ლიმფური კვანძების ამოკვეთა, სიმსივნის მოცილება. თუმცა არის ესეთი მიდგომაც, ეს უკვე დამოკიდებულია თითოეული პაციენტის მდგომარეობაზე, ექიმის გადაწყვეტილებაზე, რომ არიან ექიმები, რომლებსაც აქვთ ესეთი მიდგომა, რომ მაგალითად მიკროკარცინომის, ანუ მინიმალური პატარა ზომის პაპილარული კარცინომის შემთხვევაში არჩევენ ხოლმე დაკვირვებას. ეს ეხება უფრო
გადაზმულ პაციენტებს, როდესაც ასაკი არის 60 წელზე მეტი, ან უფრო 75, 80, 85 ასეთ ასაკში შეიძლება რომ დაკვირვებაც ავირჩიოთ, იმიტომ რომ პაპილარული კარცინომა ხასიათდება ძალიან ნელი ზრდით. წლები ჭირდება, 5 წელი, 10 წელი ჭირდება მას, რომ 1 მმ-ით გაიზარდოს სიმსივნის ზომა. ამიტომ არჩევის ტაქტიკაც არსებობს. პროგნოზის კეთილსაიმედოობას ეგეც განსაზღვრავს, რომ ნელი ზრდით ხასიათდება. არის უფრო აგრესიული ფორმები. ფოლიკულური კარცინომა შედარებით უფრო აგრესიული სიმსივნეა. ფოლიკულურს უფრო მეტად ახასიათებს კისრის რეგიონში ლიმფური კვანძების დაზიანება მეტასტაზების სახით, თუმცა ეგეც ექვემდებარება, ფოლიკულურიც ექვემდებარება მკურნალობას. მიკროკარცინომები, ანუ 1 სმ-ზე ნაკლები ზომის სიმსივნეებიც არის ისეთი, რომელიც გასულია ლიმფურ კვანძებში, ანუ ეს არნიშნავს იმას, რომ 5 მმ როა 100%-ით არნიშნავს, რომ ლიმფურში არ იქნება გასული. ამიტომ, როგორც როცა ვადგენთ სიმსივნეს, ვაფასებთ კისრის ლიმფური კვანძების მდგომარეობას. გასაგებია. აი, ძირითადად რა არის გამომწვევი მიზეზი, ასე ვთქვათ, ფარისებრი ჯირკვლის კიბოს მიზეზებზე რო ვისაუბროთ? დიახ, ფარისებრი ჯირკვლის არსებობის შესახებაც აქვე რომ მოვაკეთოთ. ზოგადად ფარისებრ ჯირკვალზე უარყოფითად მოქმედებს რადიაციული ფონი. დღეს გარემო ფაქტორები არის ძალიან შეცვლილი, ჰაერის აკვები არის არც ისე ჯანსაღ მდგომარეობაში, სტრესული ფონი მოქმედებს ფარისებრი ჯირკვლის დაავადებებზე, ხშირი დასხივება, ჩატარებული ქიმიოთერაპიები სხვა ორგანოთა მკურნალობის თვალსაზრისით. ესეთი რადიაციული ფონი ხშირად სოლარიუმის გამოყენებაც ერთ-ერთი რისკ ფაქტორი არის, რომელიც ზრდის ფარისებრი ჯირკვლის სიმსივნური დაავადებების გამოვლენას. გასაგებია. აი, სიმპტომებზე რომ ვისაუბროთ, რა ხასიათებს თქვა თავდაპირველად, რას უნდა მივაქციოთ ყურადღება, როდის უნდა მივმართოთ ექიმს და ზოგადად როგორ ხდება დიაგნოსტიკა? თქვენ კი ისაუბრეთ, ასე ვთქვათ, თანამედროვე მეთოდებზე, მაგრამ კიდევ ერთხელ რომ ასე ვთქვათ, ვისაუბროთ დიაგნოსტიკაზე და სიმპტომატიკაზე, რა სიმპტომები ახასიათებს? ფარისებრი ჯირკვლის სიმსივნე, ეს არის ზოგადად ფარისებრი ჯირკვალში არის ან ერთი კვანძი, ან რამდენიმე კვანძი, ანუ კვანძოვანი, ან მრავალკვანძოვანი ჭიყვი. თვითონ კვანძები კი შეიძლება იყოს როგორც კეთილთვისებიანი, ასევე ავთვისებიანი. ანუ როდესაც პაციენტს აქ კვანძოვანი ან მრავალკვანძოვანი ჭიყვი, აქ ყურადღება ექცევა ფარისებრი ჯირკვლის ულტრაგერით გამოკვლევას, ექოსკოპიას, დეტალურად და კარგად უნდა იყოს აღწერილი ფარისებრი ჯირკვლის კვანძის ექოსკოპიური სურათი. ანუ ექოგენობას ვაკვირდებით, ჰიპოექოგენურია, თუ როგორი ექოგენობა აქ, ხომ არ არის მიკროკალცინატები, ხომ არ არის უსწორმასწორო კვანძის კიდეები, უსწორმასწორო ანუ არასწორი კიდეები კვანძის, შეიძლება გამოხატული იყოს ინტრანოდულური ვასკულარიზაცია, ანუ კვანძის შიდა სისხლმომარაგება. კვანძის ზომებსაც აქვს მნიშვნელობა. როდესაც არის ვერტიკალური ზომა უფრო მეტი ვიდრე ჰორიზონტალური, ანუ მაღალი კვანძია ვიდრე განიერი, და სიმსივნის კვანძის ზომა 1 სმ-ზე მეტი კვანძი უკვე კრიტერიუმია ფუნქციური ბიოპსიის ჩატარების. მნიშვნელოვანია ოჯახური ისტორია, ანუ პაციენტის მშობლებს, დედმამიშვილებს, ვინმე ხომ არ ქონდა დადგენილი ფარისებრი ჯირკვლის ნებისმიერი სახის სიმსივნე. ასეთი ექოსკოპიური სურათის არსებობის შემთხვევაში, იმის მიუხედავად ნორმალური არის ფარისებრი ჯირკვლის ჰორმონები TSH-FT4 თუ გვაქვს ჰიპოთირეოზი, ანუ შეიძლება იყოს მაღალი TSH-ში, ასეთ შემთხვევაში ჰორმონალური ფონის, ნორმალური ჰორმონალური ფონის მიუხედავად, თუ კვანძი არის ექოსკოპიური აღწერილობიდან გამომდინარე ეჭვს ვადებს, საჭირო არის ამ კვანძის ფუნქციური ბიოპსია. რითი ვადგენთ? ანუ ვადგენთ სწორედ ამ კვანძის ფუნქციური ბიოპსიით, წვრილი ნემსით, ასპირაციული დამიზნებით ბიოპსია. ეს არის ადგილობრივად ჩხლეტა ფარისებრი ჯირკვლის კვანძზე, საიდანაც ვიღებთ მასალას, და ხდება ამ მასალის შემდგომ უკვე ციტოლოგიური შეფასება. ხშირად ბიოპსიასთან დაკავშირებით არის ხოლმე შიშები, ამასაც ცოტა თემას გადავუხვევ. მე მეკითხა, იმიტომ რომ ხა ნემსი რო ესმით ბიოპსია და ეს ყოველთვის არის ეს. ეშინიათ ხოლმე და მესმის რო კი არ არის სასიამოვნო, თუნდაც ვენიდან სისხლის აღებაზეც აქვთ ხოლმე იგივე განცდა. თუმცა მითია ის, რომ
ბიოფსიით კვანძი შეიძლება დაზიანდეს, გამიმწვავდეს, რაღაცა დამემართოს, გამეზარდოს, სიმსივნეში გადაიზარდოს. ეს ყველაფერი არის არ შეესაბამება რეალობას. ფარისებრი ჯირკვლის ფუნქციური ბიოფსია, ეს არის ოქროს სტანდარტი, ერთადერთი კვლევის მეთოდი, რითიც ვადგენთ ეს კვანძი არის კეთილთვისებიანი თუ არის ავთვისებიანი. ზოგადად, როცა ბიოფსიას გეგმავთ, ეს მაინც და მაინც სიმსივნის ეჭვზე ხო შეიძლება არ იყოს, ხო შეიძლება სულაც არ იყოს და იყოს კეთილთვისებიანი კვანძები, მაგრამ ისიც საყურადღებო. რაც შეეხება სიმპტომებს, ანუ ეს რაც ვისაუბრეთ, ეს იყო უფრო ზოგადი კლინიკური სურათის შეფასება, მაგრამ პაციენტისთვის, რო ვთქვათ, რამდენიმე სიტყვა, რას უნდა მიაქციოს ყურადღება, თუ არის უსიამოვნო შეგრძნება ყელის არეში, ბურთის შეგრძნება, თითქოს ხმის ტემბრის შეცვლა, ხმის ჩახლეჩა, ესეთი სიმპტომები, ან ადგილობრივად ხელით გასინჩვით სინჯავს რაიმე მკვრივ წარმონაქმნს, ეს ეჭვსბადებს, რომ არის ზოგადად ჩიყვი და ჩიყვის გამოკვლევის შედეგად უკვე ექიმი სპეციალისტი შეაფასებს, ეს არის კეთილთვისებიანი, ავთვისებიანი, ზოგ შეიძლება სულაც დიფუზური ჩიყვი იყოს და საერთოდ არ იყოს კვანძი. ამიტომ თუ ეჭვი შეეტანე, შეიტანს პაციენტი, რომ ხომ არ აქვს ფარისებრი ჯირკვლის რაიმე დაავადება, ამ შემთხვევაში აუცილებელია სკრინინგის მიზნით გამოიკვლიოს ფარისებრი ჯირკვალი, რაც მოიცავს ეხოსკოპიას და მოიცავს TSH-ის თიროიდული ჰორმონის შეფასებას. ეს გართულებულ მდგომარეობაში შეიძლება იგრძნო, თქვათ, ეს ყელის, რაც თქვენ ახსენით, ეს სიმპტომები, თუ თავიდანვე შესაძლებელია ასე დაიწყოს? ზოგადად, ფარისებრი ჯირკვლის სიმსივნეს ძირითადად შემთხვევითი გამოკვლევით ვავლენთ ხოლმე. პატარა ზომის კვანძები არის ინჯება ესე, რომ პაციენტმა თვითონ შეიგრძნოს. თუ არის დიდი ზომის სიმსივნური წარმონაქმნი, ამას უკვე გრძნობს ადამიანი, მაგრამ ძირითად შემთხვევაში სკრინინგული კვლევების დროს ავლენენ ხოლმე, ან ზოგადად, როცა დადის ოჯახის ექიმთან და პროფილაქტიკურ კვლევებს იტარებს, ან ეჭვი მიიტანება ფარისებრი ჯირკვლის ზოგად დაავადებაზე, ჰორმონალურ დარღვევებზე და ჩატარდება ექოსკოპიური კვლევა, ამ შემთხვევაში ავლენთ ხოლმე. ისე არის იშვიათ შემთხვევაში, მაგრამ არის, რომ კისრის ლიმფური კვანძები გაუდიდა პაციენტს და უკვე ამან გააჩინა ეჭვი, რომ ხომ არ არის ფარისებრი ჯირკვლის სიმსივნიდან გამოწვეული გადიდებული კისრის ლიმფური კვანძები. კი ბატონო, და მკურნალობის მეთოდები, აი როგორ იწყებთ, თქვა თავი და როცა უკვე გინდება, ყველა ხო შეიძლება არ იყოს საოპერაციო, და როგორ ხდება, რა მეთოდები არსებობს მკურნალობისთვის? როდესაც ვატარებთ ბიოფსიას ფარისებრი ჯირკვლის კვანძის და ვადგენთ, რომ არის ფარისებრი ჯირკვლის სიმსივნე, მაგალითად არის პაპილარული კარცინომა, ფოლიკულური კარცინომა, მედულარული ანაპლასტიური, ამ შემთხვევაში პაციენტი იგზავნება ქირურგთან საკონსულტაციოს, ონკოქირურგთან, კისრის ონკოქირურგთან, რომელიც უკვე შეაფასებს ოპერაციის მასშტაბს, აქ საჭირო არის ფარისებრი ჯირკვლის ამოკვეთა თუ გარდა ამისა საჭიროა კისრის ლიმფური კვანძების ამოკვეთა. არის მიდგომა ლობექტომიის, ანუ პატარა ზომის პაპილარული კარცინომის შემთხვევაში, როცა არის რამდენიმე მილიმეტრი, 10 მილიმეტრზე ნაკლები, არჩევის ტაქტიკა არის ლობექტომია, ანუ ფარისებრი ჯირკვლის ნახევარი, რომელი მხარეც არის კვანძოვანი და სიმსივნე, სადაც არის ის მხარე ამოიკვეთოს და მეორე შენარჩუნდეს. თუმცა აქ ინდივიდუალურად ხდება გადაწყვეტილების მიღება თითეული ექიმისთვის და ქირურგისთვის და პაციენტის მდგომარეობიდან გამომდინარე. ძირითადად არჩევის მეთოდი მკურნალობის არის სრული ტოტალური თიროიდექტომია, ანუ სრული ამოკვეთა ფარისებრი ჯირკვლის და კისრის რეგიონის ლიმფური კვანძების ამოკვეთა. თუ ეჭვი მიიტანება რომელიმე ლიმფურ კვანძზე, ოპერაციამდეც კი იმ კვანძის ბიოფსიას ვაკეთებთ, ლიმფური კვანძის, რომ დადასტურებულად ვიცოდეთ, არის თუ არა მეტასტაზი კისრის ლიმფურ კვანძებში. ოპერაციას რაც შეეხება, არის ძალიან გაუმჯობესებული ოპერაციული მკურნალობა, ტაქტიკა, მიდგომა, განაკვეთის ზომაც, ესეც მნიშვნელოვანია, განსაკუთრებით მდედრობით ისქესის პაციენტებისთვის. კისრის წინა ზედაპირზე განაკვეთი კეთდება 3-4 სანტიმეტრიანი, ანუ ძალიან მცირე ზომის განაკვეთია, კოსმეტიკური ნაკერი, რომელიც დროთა განმავლობაში უფერულდება და დიდად შესამჩნევი არ არის ხოლმე. გარდა ამისა, დღეს საქართველოში არის შესაძლებელი, ანუ განაკვეთის გარეშე ქირურგიული მკურნალობა, ანუ პირის ღრუდან ხდება მიდგომა და ისე კეთდება ჩიყვის ოპერაცია, რომ არ ხდება კანზე არანაირი განაკვეთი და არანაირი ვიზუალური დისკომფორტი არ რჩება პაციენტს.
აი საშუალებაც გვაქვს დღეს საქართველოში, ზოგადად ოპერაციული მკურნალობის შემდგომ ეტაპსაც აქვს მნიშვნელობა, ანუ როდესაც ნახავთ მორფოლოგიას, ანუ ნახავთ მასალას, რაც ამოიკვეთა და შეფასდება სიმსივნის ზომა, მეტასტაზის არსებობა, არ არსებობა, არის თუ არა გასული სიმსივნე ფარისებრი ჯირკვლის კაფსულის გარეთ, ანუ შიდა გავრცელება თუ ლიმფურ კვანძებშიც არის, ზომას გააჩნი, ამის მიხედვით ვიღებთ გადაწყვეტილებას პოსტოპერაციულ პერიოდში რადიოიოდთერაპიის, ანუ ეს არის უკვე მკურნალობის გაგრძელება, რადიოიოდთერაპია, რადიოაქტიური იოდის კაფსულის მიღება, რომლითაც ხდება სიმსივნური უჯრედების, თუმდაც მინიმალური ერთეული სიმსივნური უჯრედების დონეზე ნებისმიერ ადგილას, სადაც არ უნდა იყოს გუმკერდი, ღვიძლი, ხერხემალი და ასე შემდეგ, ანუ მთელს სხეულში, თუ კი სადმე არის კერა, მეტასტაზი ან უბრალოდ სიმსივნური უჯრედი, ფარისებრი ჯირკვლის პაპილარული ან ფოლიკულური კარცინომის, რადიოაქტიური იოდით, რადიოიოდთერაპიით ხდება ამ პრობლემის მოგვარება. ამ კაფსულის დალევის შემდეგ ხდება გაშუქება, სკანირება, რითიც ნახულობთ მთლიანობაში ადამიანის მთელ სხეულში ხომ არ არის სადმე რაიმე საყურადღებო კერა. თუმცა ძირითადად საბედნიეროდ არ არის ხოლმე, პრაქტიკულად არ გვხვდება. მაგრამ ეს მკურნალობის მეთოდი დიდი ზომის კვანძების შემთხვევაში აუცილებელია პროგნოზის თვალსაზრისით, რომ შევანარჩუნოთ ჯანმრთელობის მდგომარეობა იდეალურად. დაახლოებით რა პერიოდი, ასე ვთქვათ, უწევთ ამ კაფსულის მიღება? ერთჯერადად სვამს ოპერაციის შემდეგ, დაახლოებით ერთ თვეში, თვენახევარში, ერთი კაფსულა, რადიოაქტიური იოდის ერთი კაფსულა. შემდგომ პაციენტი საჭიროებს იზოლაციას, გამომდინარე იქიდან, რომ რადიაციული ფონი გაზრდილია და 1 მეტრის რადიუსზე ირგვლივ მყოფებზე რადიაციული ფონი მოქმედებს, და შემდგომ უკვე 6-8 თვის შემდეგ სადიაგნოსტიკო, უკვე პატარა დოზით რადიოაქტიური იოდით თერაპია კეთდება, ესეც არის სადიაგნოსტიკო თვალსაზრისით. პირველადად ოპერაციის მერე სამკურნალო დოზა მიიღება, რომელიც აგვარებს თუ კი სადმე რაიმე სიმსივნური უჯრედია ორგანიზმში, ხოლო 6-8 თვის შემდეგ ხდება სკრინინგის სადიაგნოსტიკო მცირე დოზით რადიოაქტიური იოდის მიღება. ხშეთ აინტერესებთ ხოლმე ყოველას ალბათ ოპერაციის შემდგომ, რამდენად შესაძლებელია, რომ კიდევ განვერთ, ანუ რეციდივის შემთხვევები რამდენად ხშირი არის და იქნება თუ არა უფრო რთული ამ შემთხვევაში? ოპერაციის ჩატარების შემდეგ რადიოიოთერაპია დაჭირდება თუ არ დაჭირდება, ეს წდება ინდივიდუალურად ეს საკითხი. ოპერაციის შემდგომ უკვე პაციენტი აგრძელებს მეთვალყურეობას ენდოკრინოლოგის მიერ. მას ჭირდება შესაბამისი ანალიზები, რომ იყოს იდეალურ მდგომარეობაში მოწესრიგებული, პრეპარატის დოზა იყოს სწორად შერჩეული და ითვალისწინებდეს იმ რეკომენდაციებს, რასაც მისცემს მისი მკურნალი ენდოკრინოლოგი. არსებობს ანალიზები, ანუ პაპილარული კარცინომის ან ფოლიკულური კარცინომის ოპერაციის ჩატარების შემდეგ ვაკვირდებით თიროგლობულინის დონეს, ანტისხეულებს თიროგლობულინის მიმართ, რომელიც არის ონკომარკერები ფარისებრი ჯირკვლის ამ სიმსივნეების, რითიც ვაფასებთ დინამიკას პოსტოპერაციულ პერიოდში. თუ რომელიმე მაჩვენებელი იქნება არასასურველი, ასეთ შემთხვევაში სწორედ ის 6-8 თვის შემდეგ რომ გითხარით სადიაგნოზ ტიკო მცირე დოზით რადიოაქტიური იოდი, თუ TG anti-TG რომელიმე არ ექვემდებარება დინამიკაში კარგ პროგნოზ, ამ შემთხვევაში უკვე 6-8 თვის შემდეგ რადიოთერაპიით ეს ჩანს. რეციდივის რისკი ნებისმიერი სიმსივნის შემთხვევაში არსებობს, თუმცა საბედნიეროდ პაპილარული კარცინომის შემთხვევაში პრაქტიკულად სწორი მკურნალობის შემთხვევაში არ არის ხოლმე და პაპილარული კარცინომა ექვემდებარება იდეალურად თითქმის სრულად მოგვარებას, განკურნებას და ნამდვილად არ არის ეს ის დიაგნოზი, რომ საკუთარ თავს ვინმემ გამოუტანოს განაჩენი. ზოგადად ეხა სიმსივნე ყველასთვის ისე ცუდად შხერს და შეგובה ამ სიტყვასთან რთულია. საკმაოდ საინტერესო რჩევები იყო თქვენგან და ეთერის ბოლოს რომ შევაჯამოთ ზოგადად რა რეკომენდაციებს მისცემდით ჩვენს მსმენელს და რას გვირჩევთ, ანუ პრევენციის მიზნით რა შეიძლება ვთქვათ გავაკეთოთ, რომ თავიდან ავიცილოთ თუ არსებობს რა თქმა უნდა პრევენციის ძები. ზოგადად თუ ოჯახური ანამნეზი, ანუ ოჯახის წევრებს ჰქონდათ ფარისებრი ჯირკვლის დაავადებები, ნებისმიერი, თუნდაც კვანძოვანი ჩიყვი, ან მით უმეტეს თუ ჰქონდა სიმსივნური დაავადება, ასეთ შემთხვევაში რა თქმა უნდა ურჩევდი, რომ პროფილაქტიკის თვალსაზრისით
თითოეულმა ადამიანმა ჩაიტაროს ფარისებრი ჯირკვლის სკრინინგი. თუ აქვს გარკვეული ჩივილები, მაგალითად ხმის ტემპრის შეცვლა, დაქვეითება, ხმის ჩახლე, უსიამოვნო შეგრძნება, ნუ სპაზმს, მარტო სპაზმი არ არის, მარტო ჩიყვიდან გამომდინარე, შეიძლება იყოს სხვა დაავადებების განაც გამოწვეული. თუ ეჭვი მიიტანება ზოგადად ჩიყვისთვის დამახასიათებელ ან ჰიპოთიროიდისთვის დამახასიათებელ სიმპტომებზე, მნიშვნელოვანია, რომ ჩავიტაროთ ფარისებრი ჯირკვლის გამოკვლევა. რაც შეეხება სკრინინგს, ფარისებრი ჯირკვლის სკრინინგი მოიცავს როგორც ეკოსკოპიას, ასევე ანალიზის, ანუ TSH, მინიმუმ TSH-ის განსაზღვრას, რომ შეფასდეს როგორც ულტრაბგერითი სურათი, ანუ ეკოსკოპიური მდგომარეობა, ხომ არ არის კვანძოვანი, გადიდებული სტრუქტურა შეცვლილი და ასევე ჰორმონალური ფონი, თიროიდოტროპული ჰორმონი TSH, ხომ ნორმალურია, მაღალია თუ დაბალია. და შესაბამისად უკვე დამატებით კვლევებს ეს მაჩვენებლები გვიჩვენებს და შესაბამისად გავაგრძელებთ და ჩაუღრმავდებით და მივალთ სწორ დიაგნოზამდე. არის ხოლმე, რომ ვეუბნებით, რომ გჭირდებათ ბიოპსია და ამაზეც საკუთ ხოლმე ძალიან უარყოფითი დამოკიდებულება და კარგი იქნება, რომ ესეთი გადაცემებით და მეტი ინფორმირებულობით მოსახლეობის ეს მხარე იქნება უფრო მეტად ინფორმირებული და მეტი ინფორმაცია გააადვილებს დაავადების დროულ დიაგნოსტიკას. დროულად აღმოჩენილი ფარისებრი ჯირკვლის დაავადებები, თუნდაც ეს იყოს სიმსივნე, იდეალურად ექვემდებარება მკურნალობას სწორი ტაქტიკის შემთხვევაში. გასაგებია, საკმაოდ კარგი რჩევები, რეკომენდაციები იყო თქვენი მხრიდან და როგორც ყოველთვის მადლობას გიხდით ასეთი მნიშვნელოვანი თემის, ასე ვთქვათ, განხილვისთვის და რჩევებისთვის, რა თქმა უნდა, ჩვენი მსმენელისთვის. მე კიდევ ერთხელ შევახსენებ ჩვენს მაყურებელს, რომ დღეს ჩვენ საუბრობდით ფარისებრი ჯირკვლის კიბოს შესახებ, ზოგადად რა არის მისი გამომწვევი მიზეზები, როგორ ხდება დიაგნოსტიკა, მკურნალობა, როდის უნდა მიმართოთ ექიმს, პრევენციის გზით რა შეიძლება გავაკეთოთ, რა უნდა მოვიმოქმედოთ. ამ და სხვა კითხვებს ჩვენს ეთერში პასუხობდა ექიმი ენდოკრინოლოგი თამარ ჩადუნელი. მადლობა კიდევ ერთხელ თამარ, დაგემშვიდობებით. მადლობა თქვენ. ნახვამდის. ჩვენ კი მომდენო ხუთშაბათს ახალი თემით დაგიბრუნდებით დროებით.